კონსერვატორიაში კონცერტი მქონდა. აი მე რა უთხრა მასწავლებლებს, ეგ მამა ჩემი გადაირევა. არ მიყვახარ დეგენერატო, თავი დამანებე. აუ ჩემი. არ მიყვახარ, თავი დამანებე. კაი, კაი, პანიკები არ გინდა. მოიცა, მე მოხსნი, მოიცა, მე მოხსნი. ხელი გამიშვი ახლა. დეგენერატო, ხელი გამიშვი. შო, მორჩა. არ მომეკარო. აი ვასო, დო. არ მომეკარო, გაეშლი აქედან. ადექი, ეხლა არ გამიცივდე, ეხლა შვილები მინდა, შენი გაციება მინდა, ადექი. ამის მე თვითონ დავიდები. ადექი დაჭი. დეგენერატო შენ. შენ ახე რა მოგივიდეს. გაიგო ჩემმა შეყვარებულმა თქვენ რა გიგა. შეაფერისტო დამპალო შენ. კონსერვატორიაში წაღიყო და მაგარაში ჩამწერე და წამომაშე. შეაფერისტო. აი, ცელი. მიშელე! აი, დაწარდი ეხლა. ვასო, პროსტა ერთი იცოდე რა. მიშელე! მოისმინე ერთი. მიშელე! ერთი იცოდე რა ვასო, ძალიან მაგრად მიყვარხარ და დედას გეფიცები ყველანაირად გვერდში დაგიდგები, მაგრამ იმენა ჩემი რო გახდები, ჩემი საკუთრება კონსერვატორია და ეს სტრიპაჩობანა უნდა დაივიწყო საერთოდ რა. არ არის შენი საქმე კონსერვატორიას თავს ადავანებებ რა თქმა უნდა. როგორ არ არის ჩემი საქმე? არ დავალებ თავს, დაუკრავ მაინც სკრიპკაზე. ვერ დაუკრავ. დაუკრავ. ვერ დაუკრავ. რატო ვერ დაუკრავ? რატო ვერ დაუკრავ? რატო? ჩემი ქმარი უნდა ფუსფუსებდეს სახლში. იო. სახლში უნდა ფუსფუსებდეს. იქ შვილებს უნდა მოუარო, იქ ბავშვებია სამეცამინო, იქ სკოლიდან გამოსაყვანი და ასე შემდეგ. მიშელე, ხალხო არავინ არ ახა. მიშელე, მიშელე! სიმღერაზე ყვის. მიშელე! მე მგონი ბასია ჩუკი მოვა ამის დასაყვანად და უშენ. გამადლია განახე. გენერატორი კიდე მეთანხმე. გენერატორი. შენ დამპალე, შენ. შენ მეგობარი მეგონა, შეგობრი ხარ დამპალე. კაი, გაგეხუმე. დიახა დამპალე ხარ და გაგეხუმე. გაიქეცი, და კიდევ ერთხელ გაიქეცი რა. გაიქეცი, მიდი რა პაჩი რა, გაიქეცი. ვაიმე, მოდი, ჩამოხიტე, მოდი. მოდი. მომკიდე, ხეს მომკიდე. აი, შენ რა ბოჭდაცინი ხარ ვერ გავიგე. ხეს მომკიდე. ბიჭო, ჩემ მაგრად იგვიანებს რა. ხაჭაპურები მაინც დაესხო, თო? რაღაცა ხო უნდა აღვნიშნო თქვენი. მაინც რა იყო? ვაიმე ხელებს მიფათურებს შენი დაქალი. არ გიფათურებ ბიჭო, გაჩეკი ადგილზე მიფარცხალებ რა. შენ ხო არ უბერავ, თო რა ხელებს უფათურებ? რას უფათურებ, გოგო, რას უფათურებ? ყველა ხო არ ეძახი, საქმროთ მინდა. ჩორტავში კი არა, რა გოგო, ხმრათ მინდა, ვიღაც ნაშა კი არა, რა ხელებს უფათურებ? არა, ვიგარ იყო, კი გოგო. არა მე რა გენერატორი თავი დამალები არ მიყვარხარ ერთხელ სამუდამოდ შეიგნე. შეიგნე ერთხელ სამუდამოდ რომ არ მიყვარხარ მამა ჩემი მოვა. იცი რას გიზავს? თავში ჩახუც ჩაგარტყეს. აი ეს. კაი დაწნადი. შო. არ მომეკაროს ხელი გამიშვი. შო მომისმინე ახლა, მომისმინე. ხელი გამიშვი. არ გეხები, შო. კაი, კნუტი რა გჭირს თო რა? კაი, ჩემი კნუტი მინ არის? ვინ არის ჩემი კნუტი? ბუშკი ვინ არის ჩემი? ამის ხელებს მომკიდებ. შიგნასადი. კაი, всё, კაი, პატი, ხო ის ჩემი ხარ. ხო მოდი ეხლა რა იყო შენ კიდე რა? რა გინდა? მიყვარ. გიყვარ რა კვახი კიდე. მიყვარ ხარ, კაი, და დამანებე რა. მოდი აქ რა. რატომ კიდე? ოუ, შემი და რატო ვიჯები ესე ამის დროს დავაკიდე რა? რატო? მე ვის მიყვარს ის რატომ კრავს მაინც და მაინც ხეს, ო ვინ არის ეს? აი ესე მოგიხდება. ვინა, всё, კაი, всё, ყველაფერი კარგად არის, всё. ვას. ესე. ვარ, შენთვის ეჩქარი მაქვს სიხარული. არ მინდა შენი საჩუქრები, არაფერი არ მინდა, თავი დამანებე. არ გინდა? დეგენერატო, შენ თავი მომჭერი უბანში რომ მომი. ვინ არის დეგენერატი მე? გამიბრაზდი რა მე. დამპალი ხარ შენ დამპალი. კიდე გამიბრაზდი. კიდე ნოხე რა კარგი. აი, რა შეუჭამო აი ესენი რა შეუჭამო. ნახე რა მოგიტანე. ნახე რა მოგიტანე. რა არის ეს? ბეჭედი მოგიტანე. ბეჭედი საიდან მომიტანე? ოქროს ბეჭედი. უსახმური ხარ დინა საგამო და ეზოში აბირზე. საიდან ყაჩაღიც ყოფილ ხარ გაეთრი აქედან. არა, დედას გეფიცებით თუ მე ყაჩაღოს, თო რა პონჩი იძახი ან თუ მომეპაროს. ნიკო პაპას დავაძრე კბილები და იქიდანაა. აი მე შეძე დაუბრუნე იქ საით. მოდი ახლა, აი ეხლა. მე კბილებში დაძრე გავიკეთე რა მაგრამ თავი. კალმა ვერ მერჩი ხო არ გაჩნები? ვერ მერჩი ხო არ გაჩნებით, გადაგიმტრავთ მოხალეში სულ ყველა კოჭებს დაგიცხრილავთ. რა არის ეგ რა ამბავია? იცი რას გიზავთ? რატო გინდა რომ ნინიკოს მე ნინიკო მიყვარს არ მიყვარს შენ დეგენერატო არ მიყვარს ვინ არის ნინიკო ჩემი შეყვარებული შენ უეჭხუბებ მოიცი ჩემი შეყვარებული არის ნინიკო და მოვალე ცხრა ნინიკო რაში მაინტერესებს და ია ფარულავას ავართი ფადიასი და ნინიკო ვინ ჩემი ფეხი აი რა აი ერთი რაღაც მაინტერესებს რა. კაი, კაი. ვასკა. ბიჭო, აი ერთი რაღაც მითხარი რა. ბიჭო! რა გინდა რა? რა არ მოგწონს ჩემ დაქალში ერთი ეგ მითხარი. არ მიყვარს ეს შენი დაქალი. რა არ გიყვარს ბიჭო, ჯერ მარტო მზითები მოყვება, ისეთი გაგიჟდები პროსტა რა. ამ მზითები არაფერი მზითები არ. რა ბიჭო, ჯერ მარტო სამი ცალი მე და მატყლის საბანი მოყვება, იცი შენ? მე დაამატა ხუთი ცალი მე და ჩიტის მაგარის არ მინდა, ასე კოცინები მინდა, არ ე, შენ რო გევასება, იცი რა მოყვება კიდე მზითებში? იმენა ნერჟავეკის სერიოზული ქვაბების ნაბორი, იცი შენ ასე ხარ? არ მინდა. არც ეგ ნაბორი არ მინდა, არც ნერჟავეკი არ მინდა, არ მინდა, არაფერი არ მინდა. აუ, არაფერი ამას არ უნდა რა, რა გავაკეთო? არ მომეკაროთ არც ეს დეგენერატებო. აა, ეს ბიძა ჩემით აღარ მოვიდა იმენა რა. ვა. ბიძი, ხარ, ბიძი, რამდენი ხანია მიშველეთ ამ ორმა ყაჩაღმა მოვიდა. ეს რა კარგი ბიჭი იყო. უიმე რა კარგი ბიჭი იყო. შენ ახარ შვილო ისა? მე ვარ და მიშველას გეხვეწები. ნუ გეშინია. როლანდი ბიძია მიშველა. ნუ გეშინია ბიძიკო, ნუ გეშინია. მე აქ არა ვარ შვილო. ვინ გახლებს შენ ხელს, ნუ გეშინია. დაწყლარდი შვილო შენ დაწყლარდი. მეც მასე ვიყავი. გადი თქვენ კაცო მაცადეთ ლაპარაკი ბავშვთან. ნუ გეშინია ბიძიკო შენ. მე შენ გაწყობ ჩემნაირი ვაჟკაცი ხარ შენ ყოჩა. ნუ გეშინია მეც მასე ვიყავი. მე აქ რომ მომიტაცეს, მე შენ ხო არ ვიყავი მაშინ. მომიტაცა აი ამ ბიჭება მომიტაცა, ციური მომიტაცა და შენ შემოვჭი, მეც კი თავიდან კი ვჭიმავდი მეც ფეხეს, მაგრამ მე რა მექნა შვილო დავჭი მე და ახლა არაჩვეულებრივი ოჯახი მყავს ხო? და მომისმინე, არაჩვეულებრივი ოჯახი მყავს, ორი შვილი მყავს ბიჭი, გოგო ჩემთან ცხოვრობს ბიჭი, ჩავაბარე პატრონს და რა ვიცი ვართ ასე კარგად და რა ვიცი შენ კარგად იქნები. ნუტირი, რა სახელი ამითხარი? ასეთი კარგი სახელი ქონია. ახლა მითხარი შენ შენიანების ტელეფონი მითხარი ახლა მე შენ. დაურეკავ და მოვლენებს წამიყვანენ. არა, წაგიყვანენ. რა წაგიყვანენ შვილო. შენი სახელი კი არა და ტელეფონის რომ მეტყვი დავრეკავ და მაგ შენ ახლა ხალათი გჭირდება რაღაც გამოსასვლელი გინდა რაღაც ქვემოთ მაჩუჩები გინდა და მომატანინებ შენ. არაფერი გამოსასვლელი არ ვაპირებ აქ დარჩენა. დაწნარდი გეუბნები. არ ვაპირებ აქ დარჩენა, დაფიქრე. ისა თათია შვილო. ეს არის რა ქვია. მზად არის ახლა ეს საწოლი და ხო, აბა ითამაშეთ რამე, რა ვიცი მე ახლა. აი, ხო და არაფერი ნუ გეშინია, ნუ. გენერატებო საერთოდ. შენ წამოდი, არ მოხიდე შენ. წამოდი, შენ წამოდი, გენერატებო. დამტოვე. არ დამტოვე. შენ კადებს გამოაწყო. არ დამტოვე. დიდი მადლობა. საგე თავი დამანები, არ მოხვიდი, ახლოს არ მოხვიდე. კაი, დაწნარდი. არ მომეკარო. რატო იხდი? კაი, დაწნარდი, რა იყო, რა არის, დაწნარდი. არ მომეკარო, გაიცრია აქ რა. всё, всё, არა უნდა დავკიდო, შეკიდე რა შეშინებული ხარ, რა იყო, всё. დაწნარდი. არ მოხვიდი ახლოს, არ მოხვიდი. არ ვიცი. აი, შეკიდე, რა იყო, მომისმინე. არ მოხვიდი ახლოს. მომისმინე ერთ წუთით შეკიდე. მიყვალ ხარ ძლიერ. რაც გადის დრო და ხანი. მე უფრო მეტად მიყვარს შენი პატარა ტანი, შენი შავი თმის ბუჩქი, ეგ შენი შუბლი თეთრი, თვალები ფიშრისფერი, ლოყები ვარდისფერი შეგენახა. კაი, ჩამოდი შემიყვარს, კაი რა. რა იყო? აუ ეს ვინა? ის მიყვარს მე დავდამანები. კაი, დაწნარდი რა, ვა. თავი დამანები, არ აუ, მოიცა ერთ წუთით მირეკავენ ერთი წამი. აუ, ჩემი რა შაშა. ალიო. ხო, მარი, ხო. ო. რავი, ჯერ არაფერი. რავი, კირის, ხო, ჯერ არა. საღამოს, ხო. აბა, რას იზავს? კაი რა, თავიდან ყველა მასე იყო. იმენა მოგიყვები რა, როგორ იქნება. ხო, კაი, წავედი ხარცელია რა. მამა, ჩემი მომადა. კაი, წავედი. всё. შენ ვერ მოვაგდებდი, ჯემალი ბიძია. აი, ხო გითხარით, ვერ ვიტყვი ყველაფერს, ჯემალი ბიძია. ვინა ხარ შენ? ო, შენ ხო არ უბერავ, რასაც შემომიყვები რა. აი, ჩემი მეგობარი მოვლენა. ვასო, როგორ ახარ, ვასო? მიდი, კაცო, ბრუციანი ხარ ვიღაც ეხლა შემოგილეწო ეგ საფრანგეთს. ვასო, ვინ არის ბრუციანი? ვინ არის შენ ხარ? ვინ ჯერ ეგერთიც მე ბრუციანი არა ვარ. რა ხარ სათვალე მიკეცია? ჩემი მეგობარი. სულ არ მჭირდება სათვალე. მიდი, კაცო, გადი ეხლა. გადი კი არა. მამას გაუძახე, მოდა. ჯემალი ბიძია. ვაიმე, სულელია, კაცო, გადი იქით, შე ვერ აი, ჩემი მოდი. აი, გადი, არ და ციხეში დავარ! აი, ჯემალი ბიძია, ოჯახს მიგრე, მაგის დედა ვაცი. მამა, მოდი, მამა გენაცვალოს. მოდი. მამა! მამა! არ დამიმალო, მითხარი. მოხდა რამე თქვენ შორის? მითხარი, მამა! მოხდა თქვენ შორის რამე? ვაიმე! აკ დაუპულო ჩემო ოჯახმა. მთელი უბანი გაიგეს, მთელი ქვეყანა გაიგეს. ვინ წამოყვება ათის შენ? ჯერ მამა, ჯერ მატოლ კუჩებში მაკოცა. აუ! აკლო! აი, ჯემალი ბიძია, ოჯახი. რა გინდა დაწუნებული? გადავწვავა გაურა. მოდი შენ მოდი აგე. შენ მოდი აგე, მოდი დამელაპარაკე. მოდი დამელაპარაკე, დამელაპარაკე შენ. მოდი რა გინდა ვინ ახართ მგონა რა გინდა დამელაპარაკე. გადი დამანება. კაცი ვარ დაგელაპარაკე. მამა, მიდი მამა, მიდი მოხიე მამა, მიდი. რა გინდა შენ? დაბრუნდავ ყველა ჩემი. ვასკა, დაბრუნდი დაგიხრიტავ კოჭებს იცოდე. ვასკა, მაი ჩემი გახდები.